Ახალი საგადასახადო კოდექსის პრეზენტაცია პრემიერ-მინისტრმა ნიკა გილაურმა გამართა. Ახალი პროექტის თანახმად მეწარმეები, რომელთა ფინანსური ბრუნვა 30.000 ლარს ქვემოთ ფიქსირდება, აღარ დაებეგრებიან. Მეწარმეებს კი, რომელთა ბრუნვაც 200.000 ლარს შეადგენს, საბუღალტრო პროცედურები გაუმარტივდებათ. ცვლილებების შედეგად მცირე და მიკრობიზნესის წარმომადგენლებისთვის დიფერენცირებული გადასახადი დაწესდება. ნიკა გილაურმის განცხადებით გაერთიანდება საბაჟო და საგადასახადო კოდექსები. Ცვლილებათა პაკეტი, რომელსაც კერძო სექტორთან ერთად შემუშავდა, მზად თვის ბოლოს იქნება. Ახალი რეგულაციები სავარაუდოდ ჩვენ დამატებით გარანტიებს, დამატებით კომფორტს უფრით კერძო სექტორს. ასევე ძალიან ბევრი ცვლილება შედის ქრონომეტრაჟის ჩატარების პროცედურაში, აღრიცხვენობის პროცედურაში. ყოველ ჯერზე რეალურად ჩვენ გავითვალისწინებთ კერძო სექტორის პრობლემები. Ჩვენ ნახეთ თუ სად იყო კიდევ დამატებით შეიძლება ასე ვთქვათ ორმაგი ინტერპრეტაცია გაკეთებულიყო და მაქსიმალურად კერძო სექტორთან ერთად ვცდილობთ რომ გამოვასწოროთ ყველა ის ხარვეზი რაც ძველ საგადასახადო კოდექსში არსებობდა. თქვას მნიშვნელოვანი ის არის ეს ორმაგი წაკითხვა, ბუნდოვნება რაც იყო, მნიშვნელოვნად აღმოიფხვრება. ხა მე ვერ ვიტყვი რომ თლიანად მოგვარდება, მაგრამ მნიშვნელოვნად აღმოიფხვრება და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს რომ ეს კოდექსი იქნება ახალი დასაწყისი ბიზნესსა და თავრობის შორის უკეთესი ურთიერთობის. ეს არის აბსოლუტურად ძირეულად განსხვავებული ფუნდამენტალური ახალი ფუნდამენტალური პრინციპების მონე დოკუმენტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვნად შეგვეწყობს თითოეულ ჩვენთანგანს გამოუმჯობესოთ ბიზნეს გარემო და დავაკეთოთ უფრო მეტი ამ ქვეყანაში.